ყველაზე არის ვერონას ციხე. Ვიდ ჩემი თითის მიმართულებით სადღაც აი აქ ეს არის ხევსურების სოფელი ვერონა. როგორც მითხრეს, 20 კომუნი ცხოვრობს, 20 მაგარი ხევსური. მეგზურები არ ყავს, ყავს შეხვდები მარტო ძროხები, რომლებიც არაფერს არ გეუბნებიან, თუმცა ადის ეს ბილიკი ვერიც მივიდოდი. მოვედით, თითქმის მოვედით. ეს კლდეში უნდა ჩავიხედოთ, ნახეთ. ჩემი დაცვა, რა თქმა უნდა, აქტიურად მიდის წინ. დიდი ძურვას დიდი. საძლებელია ვივარაუდოთ, რომ თის ხალხს აქვს თავისი უნიკალური დამოკიდებულება ყველაფერი, აი დიდებული სადმი, უძლიერესი ადგილი. აი ეს არის მეგობრებო, ეს საოცარი, ეს დიდებული ადგილი, ყველაზე მაღალი წერტილი ამ თის, რომელიც გადაჰყურებს ამ ადგილებს 1850 მეტრი. აი მივდივართ, ერთი ნაბიჯი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი და ვართ იმ კლდეზე, რომელიც ყოველთვის ჩემთვის ინტერესის საგანს წარმოადგენდა. რა იყო აქ ამის ქვემოთ? აი აქ ხა კამერას ჩავუშვებ და მე თვითონ დავრჩები აქ. არ ვიცი გამოჩნდება და ჩანს თუ არა, ეს მერე მონტაჟის დროს უნდა გავიგოთ. არის კელიები. საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ მიზნის ფორმულირება და მე ამ მიზნის ერთგულება. მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის რუბრიკა დღის, რჩევა, 32 გამოშვება და დღეს ვსაუბრობთ მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც ეხება ცხოვრებისეულ დაგეგმოს და უფრო მეტად ეხება
ჩვენს მიზნებს. სად ვარ ახლა? ახლა უფრო ზუსტად გეტყვით, ეს არის სოფელი ვერონა, საგარეჯოს მუნიციპალიტეტი, ვერონის ვერენის ციხის ძირში. აი აქ მთაზე არის ვერონის ციხის ნანგრევები, უნიკალური ციხესიმაგრე, რომელიც თქვენ ალბათ უკვე ნახეთ ჩვენს ინტროში. ეს ციხე რამდენჯერმე არის მოხსენიებული ისტორიულ წყაროში, მათ შორის ალექსანდრე პირველი და მეორე კახთა მეფეების სიგელებში, მოხსენიებულია ვახუშტი ბაგრატიონის თხზულებაში და აქ რამდენიმე სერიოზული არქეოლოგიური ექსპედიცია ჩატარდა, ბევრი ექსპონატი უკვე აქედან მოძიებული და მოპოვებული ამ გათხრების შედეგად არის თელავის სახელმწიფო მუზეუმში, თბილისის სახელმწიფო მუზეუმში, ადგილობრივი სოფლების სკოლებში შენახული, რაც ნიშნავს, რომ ეს არამხოლოდ შორეულ წარსულში, არამედ საკმაოდ ცოტა ხნის წინათ, ისტორიისთვის 100 და 200 წელი არაფერს არ წარმოადგენს, ეს ადგილი იყო სტრატეგიული მნიშვნელოვანი ადგილების ჩამკეტი. ეს კლდე, რომლის თავში, რომლის წვერზეც აშენებულია ეს ციხე, საკმაოდ ლამაზად გამოიყურება, საკმაოდ შთამბეჭდავად, მით უმეტეს ხელოვანი ადამიანის და პოეტური წარმოსახვის მქონე პირისთვის. და მე ყოველთვის, როდესაც მოვდივით ამ გზაზე, და ეს გზა ჩემს ბავშვობაში იყო შედარებით უფრო ესეთი მნიშვნელოვანი დამაკავშირებელი მაგისტრალი თბილისის თელავის, და მერე უკვე 2011-ნე გზის აღდგენის შემდეგ ხელახლა გახდა, აი ეს კლდე, ეს რაღაც წაწვეტებული კლდე ყოველთვის ჩემთვის იყო რაღაცა შუა საუკუნოვანის ზღაპრების, მითხოს ევროპული ზღაპრების რაღაც ანალოგიასავით და რაღაც სხვა ფანტაზიებს მიღვიძებ და ყოველთვის მაინტერესებდა რა იყო ამ კლდეზე, რასთან არის დაკავშირებული, აქ ვულკანი იყო თუ რა იყო თუ რა, საიდან ეს ყველაფერი. ბევრ ადამიანს ზრდასრულს მაშინ ამ ყველაფერზე პასუხი არ ჰქონდა, მახსოვს. სხვათა შორის ესეთივე პასუხი არა აქვთ, ოღონდ ის არ თუ პასუხო კითხვა უჯარმაში, აქედან არის დაახლოებით ალბათ 20 კილომეტრი. უჯარმაში ესეთი პირამიდული მთა არის, ძალიან ესეთი საკმაოდ სწორი კუთხეებით, პირამიდული ფორმის მთა. Ну, ესეც ალბათ ჩვენი შთამომავლების გამოსაკვლევი, ძალიან საინტერესო გამოცანა. ხო და ამ მთაზე კითხვებს ჩემს ბავშვობაში პასუხები არ ჰქონდა, პასუხგაუცემელი რჩებოდა ეს ყველაფერი და მე გადავწყვიტე დაინტერესებულიყავ. Ну, პირველი ყურადღება მივაქცია ერთ-ერთი მგზავრობის დროს, როდესაც ტაქსის მძღოლმა მითხრა, რომ აი დახე იქ ჯვარიაო, იქ რაღაცაო ეკლესიაო. მერე კითხე სხვა ადამიანს, ზოგმა თქვა, რომ იქო რაღაცა ძეგლებიაო, ზოგმა თქვა კელიებიაო, ადრებერები იყვნენო, დააკვირდითო იქ ციცაბო და ესეთ სალ მხარეს უკვე კლდის არის რაღაც გამოქვაბულები, ისევე როგორც თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ კისის ხევსა და იქით რუის პირში შიოს მარნის ქვემოთ. და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ძალიან ესეთი შეკოწიწებული ინფორმაცია ბოლოს, როდესაც ვეძებდი ადგილს საინტერესო გადაღებისთვის, როდესაც მე გადამიღო ეს დღის რჩევა. ერთ-ერთი იდეა იყო მომეძებნა ვერონის ციხე. ყველა იძახთ, აი ვერონის ციხე, ვერენის ციხე, და საინტერესო იყო, რომ დაემთხვა ჩემი ვერენის ციხე და აი ეს მთა ერთმანეთს დაემთხვა. ის, რასაც მე მთელი ბავშვობა ხედავდი და რაღაც ჩემს ფანტაზიებში წარმოადგენდა ქალაქს, რომელიც მდებარეობდა სადღაც მთის თავზე, წინა გამოშვებაში ცივზე როცა ავიყავით ცივის ტბასთან, მაშინაც ვიზახდი, თითქოს სულის მე სიზმრებოდა, რომ მივდივარ სადღაც ცივზე და იქ თავზე რაღაცა ქალაქი ხდება ჯავლებრივი გამართული რაღაც ინფრასტრუქტურით. აი დაახლოებით ეს ყველაფერი აი ესე ამიხდა. ეს რიტორიკა, ეს ლირიული წიახსვლები და რაზე მინდა დღევანდელი დღის რჩევა წარმოგიდგინოთ. ეს არის მიზანი. ბევრი ადამიანი მიზანთან დაკავშირებით ბევრ ვარაუდსაც გამოთქვას. მე ერთი იდეა მომწონს, რომელიც ამბობს, რომ ადამიანის სიცოცხლეს თავისთავად აზრი არ აქვს.
თუ ადამიანმა არ გააკეთა გაცნობიერებული არჩევანი, საუბრები იმაზე, რომ ან შვილი უნდა გააჩინოს, რაღაც შვილი უნდა გამრავლოს თავის გვარი, ეს კი ბატონო, მაგრამ ამას ადამიანი დახავს რაღაც ბიოლოგიური არსების ფუნქციამდე და უკარგავს მას სულიერი და უფლისმიერი ინდივიდის აი ამ დიდ მისიას. შესაბამისად, აი ეს მოწყვეტილი იდეები, რომ აი ეს ან ეს, ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში არის პროფანაცია, ხშირ შემთხვევაში არის ფსიქოფილოსოფიური სულიერი დილეტანტიზმი, როდესაც არ ვიცით რას ვამბობთ. მე ვფიქრობ, რომ ადამიანის ცხოვრებას მართლა თუ მან არ მიიღო გაცნობიერებული გაწყვეტილება, რომ გქონდეს თავისი მიზანი, არის უაზრობა ცხოვრება. ამიტომ დღის რჩევა არის აი ესეთი მნიშვნელოვანი და იმოდროულად უბრალო. დაისახეთ მიზანი, როგორც იქით ხედავთ, აი იქით ხარეს შორს ჩანს მობილური ოპერატორების ანძები, ეს არის გომბორის უღელტეხილის ყველაზე მაღალი წერტილი და იქიდან რომ შემოხედავთ ამ კლდეს, ამ ადგილს, ყოველთვის ძალიან ისეთი მომხიბვლელ და ლამაზად ჩანს ეს ადგილი. ამიტომ ყოველთვის მიზნად ჰქონდა, რომ აქ უნდა მოვსულიყავ, აუცილებლად უნდა მენახარ ახდებოდა აქ და ეს მიზანი ავიხდინე. ბევრი სხვადასხვა მიზნები მეც და თქვენც, რა თქმა უნდა, აგვიხდენია და განგვიხორციელებია. რა თქმა უნდა, მასშტაბსა აქვს აქ მნიშვნელობა, ზოგი ურევს ერთმანეთში პატარა საქმიანობებს, ამოცანებსა და მიზნებს, ეს ცალკე კიდე სხვა ტრენინგის თემა, მაგრამ ნუ მიზანი გასაგებია, რომ ეს არის ცოტა რაღაცა ტევადი, ძიმეწონოსანი საქმიანობების ერთობლიობა, ან ამოცანების ერთობლიობა, რომელიც გვაძლევს ძალიან მაღალ არამხოლოდ სოციალურ სტატუსს, არამედ ფინანსურ სტატუსს, სულიერ სტატუსს და ასე შემდეგ. ჩვენ თვითონ ჩვენ საკუთარ თავში მაღლდებით და როგორც პიროვნებაც ვითარდებით. აი ამაზეა საუბარი და ამას გეუბნებით, რომ არ დაიზაროთ, დღესვე დაისახეთ მიზანი. თანამედროვე ადამიანებს პანდემიამ, კრიზისმა წაართვა მიზნები. პანდემიამ, ჩავარდნებმა, სულიერმა სოფხედველობითმა რაღაცებმა, საერთო მსოფლიო არეულობამ, რაც ხდება ჩვენს გარშემო, დაუკარგა ოპტიმიზმი. მაგრამ ადამიანი ვერ გაექცევა ამ თავის ბედის წერას, რომ ყოველთვის მას ჭირდება მიზანი, მიზნები, ყოველთვის მას ჭირდება ხედვები, ყოველთვის მას ჭირდება საკუთარი ენერგიის გამოსხივების და მიმართვის და ფოკუსირების წერტილი და ეს არის რა თქმა უნდა მისი მიზანი. ამიტომ ისევე როგორც აი იმ შორეული მთიდან მე ვიფიქრე და გადავწყვიტე და დავსახე გეგმა, როგორ უნდა მოსულიყავი აქამდე და შემდეგ ავსულიყავი იმ მთაზე, აი ესევე თქვენ ნებისმიერ საქმეზე, ნებისმიერი მიმართულებით, რომელიც თქვენთვის ფასეულია, მნიშვნელოვანია, პრიორიტეტულია და ასე შემდეგ, დაისახეთ მიზნები. ვიმეორებ თანამედროვე ადამიანს აღარ უნდა მიზნების დასახვა, იმიტომ ყველაფერი ან არარეალიზებადათ ეჩვენება, ანუ განუხორციელებლად, ან ერჩვენება, რომ იმდენად ადვილად გამოდის, რომ ამაზე არც დასახვა არ არის საჭირო, როდესღაც ამ მიზნამდე მივალ. მაშინ, როდესღაც აი მიზანი ეს არის საწვავი, ეს არის მოტივაციური საწვავი, რომელიც ადამიანს ჰაერივით ესაჭიროება. დააკვირდით ადამიანებს, რომლებიც უმიზნოდ ცხოვრობენ. ნუ მე არ ვიზახე ახლა ვიღაც გურუებზე, მაგალითად სატგურუზე და ასე შემდეგ, რომლებიც გეუბნებიან, რომ არა, ერთი წუთით იცხოვრე, იყავი აქ და ახლა, იგრძენი ცხოვრება, კი ბატონო, ცხოვრება არის აქ და ახლა. მართლა აი აქ ამ მინდორში რომ გახარ, ამ ფერებს რომ უყურებ, აი ამ ღვთის მიერ დახატულ ადგილებს რომ უყურებ, კი ბატონო. კი ბატონო, ყოველგვარი პოლემიკის გარეშე და დისკუსიის გარეშე გეთანხმებით. არ არის საჭირო რაღაც სხვა რაღაცებზე ფიქრი, მაგრამ ეს მთავრდება და თქვენ ხვდებით, რომ უაზრობაში რომ არ გადავარდეთ, საჭირო ამ ყველაფრის კომპლექტაცია და ერთ მიზნად, უფრო დიდ განზომილების მიზნად შეკვრა. არ დაიზაროთ, მე თავად ქონია პერიოდები, როდესაც მიზანი ქონია, ქონია პერიოდები, როდესაც უმიზნოდ მიცხოვრია. ერთ შემთხვევაში თუ გამორიცხავთ, აი ვთქვათ, მიზანი როცა გაქვთ, მიზნები როცა გაქვთ, გამორიცხავთ ზედმეტ ფუსფუს, ენერგიის დაკარგვას და აი ფუჭად ენერგიის ხარჯვას, აი ამ ყველაფერს თუ მოაცილებთ თქვენს მიზნებს და მიზნების კენ სწრაფვის პროცესს,
ცხოვრება იქნება იდეალური. მეორე შემთხვევაში, როდესაც მიზნები არ გაქვთ და დღე ისე გადის, რომ თქვენ თუნდაც არ იცით რა ხდება თქვენს თავს და თქვენი პრიორიტეტები იგნორირებულია ან მიძინებულია, ან ყველაფერზე იძახით ეს არ გამოვა, ეს არ გამოვა, ეს არ გამოვა, ეს შეუძლებელია, მივდივართ იქამდე, რომ ერთ დღეს მთელი ადამიანის ორგანიზმი და სხეული და სული იწყებს აჯანყებას და საუკეთესო შემთხვევაში ეს მთავრდება, აჯანყება მთავრდება უკვე ახალი ხელისუფლებით ადამიანის ცხოვრებაში. ანუ ადამიანი პოულობს საკუთარ თავში ახალ ძალას, ახალი ძალა უფლება ჩნდება და სხვანაირად იმართება. მაგრამ ცუდ შემთხვევაში შეიძლება ისე დამთავრდეს, რომ ბევრი ადამიანი მაგალითად ეძებს იარაღს, ეძებს რაღაცა მაღალსართულიან შენობას, მხოლოდ იმიტომ, რომ მან დაკარგა მიზნები, მხოლოდ იმიტომ, რომ ის ვერ პოულობს ცხოვრებისეულ მიზნებს. ამიტომ მიზნები უნდა გქონდეთ ყოველთვის. ყოველ კითხვას უნდა გაეცეს პასუხი. რა ციხე აქვს, უნდა გავარკვიოთ. რა მანძილია იქამდე, უნდა გავარკვიოთ. როგორ მივიდეთ სოფლამდე, უნდა გავარკვიოთ. როგორც ვეჩნდება კითხვა, უნდა გავცეთ პასუხი. როგორც ვეჩნდება მიზნის დასმის და მიზნის დასახვის სურვილი, უნდა ეს მოვახდინოთ. ამიტომ დღევანდელი რჩევა, დაუყოვნებლივ ამ რგოლის დამთავრებისთანავე დაიწყეთ თქვენი მიზნების ფორმულირება. თავიდან შეიძლება იყოს ძალიან ტრივიალური, ბანალური, არაფრის თქვენი მიზნები. დროთა განმავლობაში შინაგანი სუფთა ენერგეტიკა, სუფთა ენერგიის ნაკადი გაწმენს, ნაგავს, გაწმენს აი ამ მოტანილ სხვისმიერ ნაკარნახევ სურვილებს, რაღაცა სხვისმიერ თავსმოხვეულ იდეებს და თქვენ გაგიჩნევა თქვენი სუფთა ნამდვილი ჭეშმარიტი მიზნები, რაც თქვენ გავსებთ. აი ესე მეგობრებო, მე აქ ვიყავი, ავივსე ყველაფრით, აი ამ ფერებით, ამ ფორმებით, ამ სივრცეებით და განცდით, რომ მაგალითად სულ რაღაც ერთი ხელის გაწვდაზეა ჩემი სახლი, აქაც ჩემი სახლია, იქაც ჩემი ადამიანები არიან და იმავდროულად ადამიანების გარდა აი აქ არის ღმერთი და აქ არის სიცოცხლე, ამის განცდით. მადლობა ყველას, წარმატებებს გისურვებთ, გამოიყენეთ ჩვენი დღის რჩევები, გამოიყენეთ ეფექტურად და იცხოვრეთ ბედნიერად. კარგად ბრძანდებოდეთ.